Chain slave, she had. Jere had out. Vitare va comiteti scartiene postomaze, deputate bistuis scame, bion special uratariz rogorcian șerceul, imcirezomis darbazi, șartauas darbași, deputate bistuis scame, bion izraviți, zogi deputati ucanzis, magram scami gamo izabna, da, gili gamo izabna, magalitat cartuli odsnebis, se odcoate propagandiste bistuis, halfisalist, afere bistuis, da, se șemde, când armă udgeneli ramehte, bag. Ai, este sau propus de parlamentist deputate, ar gabi meu repim situas. Hamu nășem uita, fita șele. Vințariții, esariții, șartauas, sahelobis, dar baziromelic, aris, acmod, atara moțulobit. Dacă gmilii, o sfadar biși, magram bolo, moment și rogurți, debit și țoales, dar baziți. Mei, tata guian, ciaute live-i, tumța, virgavi me oreb, n-am dula, dar gaga treb, dar cerț, im sit op, sritați ca mori ce o dinen, ai am halhisa listuar, vitra nu știu, pa cum vreau le sobi țarma, ma gen lepis, mi mărtua. Poglej, tam zime situacija aris čignit salsahar. Ես խտեվա ամծութաս պարլոմենտիս էրդերց դարբաշի, վիմե որև սակմոհոդ մցիր է զոմիս դարբազի է, շարտ ավաս սախելովիս դարբազի, իդավերտ խոգավի մե որև դարբազի արիսալիան ատարա զոմիս, Deputat ebistuis magalitat, arvici zlius, arvici zog deputat zucanuț, așa daci dăma, tumța magalitat problema are arisro, cartuli oț nebis propagandiste, cartuli șuili, sahele potici armaxos, ici de sahele se comportulat, ho Herman, live short. Thank you.
Gavi meorem komentarebshi tsareba rom ra xteba esegi dges pir dges itsqeba es aris gaertianebuli sxdoma tavdatsis komitetis da sagareo komitetis sadats itsqeba am rusuli kanonebis ganxilba darbazi shetsvales da aris mtsire darbashi es ganxilba deputatebistvis faktobrivat adgili arari ai khedavt kolegebs rom არც ვერ ეტევიან, თუმცა მაგალითად დარბაში თავისუფლად შემოუშვეს განსხვავებით თქვათ ძალიან ბევრი ადამიანის, რომელსაც უნდა ამ განხილვებში მონაწილეობა მიიღება, მაგალითად ბატონი ქართველიშვილი, რომელიც არის ასე ვთქვათ იცით ვინს პროპაგანდისტი, რომელიც პირდაპირ ატარებს რუსულ ინტერესებს ფაქტობრივად და მოქმედებს ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოდ. 76 ადამიანი. მე 25. სოზარ სუპარი, ფუნტაძე, ახალგაზრდა წარმომადგენლები. Ехла მიმდინარეობს ჩხუბი კამათი, არ ვიცი. Იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანებს აქ არ უშვებენ დარბაში, უბრალოდ მოდით ესე ვთქვათ, ჩერჩევით უშვებენ, უშვებენ მხოლოდ მათ პროპაგანდისტებს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის აქ ქართველიშვილი, ყველასთვის ცნობილია. Nu ხედავთ რომ მე პირადად ესეთ არ ვიცი სხდომაც არ ქვია ამას არ დავსწრებულად მე გაჩვენებთ ვეცდები უფრო სწორად გაჩვენოთ სადამდე არ უშვებენ ადამიანებს ანუ აქეთ ფლიგელში საერთოდ არ უშვებენ მაგრამ უშვებენ მათ რომელიც ემსახურება რუსული ინტერესების პროპაგანდას კიდევ ერთხელ ვიმეორებ მაგალითად ბატონი ქართველიშვილი კაცობად ბოდიში არის აქ ანუ იქით არის მედი წარმომადგენლებით განან ფაი მე უკვე ძრავად ბოდიში ესენი აკრძალებენ ისე მოდი მე უკაცრავად გადამჭეკეს ჩვენი დეპუტატები კოლეგები ლაივშია კოლეგებო უწევთ ესე ვთქვათ როგორც გითხარით ისეთი დარბაზია შერჩეული როგორც დასხდნენ მაგიდასთან მაგრამ ვიმეორებ მაგალითად პროპაგანდისტი წარმოდგენილია მყარად დარბაში. ციცი არის ნერვიულო, არ გავიჭკლიტები ჩვენი ერთ-ერთი ხარდამჭერი. წერს. გარიდანაც გავაკეთე. არა არ მომიმართა. ანაქსის უარესი ხედი აქვს. არა მაქვს უარესი. 122 გიგა.
მეც ვიყავის ფოტოშორის გარეთ. გამახიარეთ ხოლმე. მომემართეთ საპორტზე. პროპაგანდისტი გაჩვენებს, ბევრჯერ გაჩვენეთ, თუმცა როგორც ხლები გვიანგვიერთ და ვიან ადამიანები და საუბრობ აი ამ ბატონზე. ბატონი ქართველი შველი სახელი არ მახსოვს ბოდიშკის. ერთ-ერთი წარმომადგენელი არასამთავრობო სექტორის თამუნა ვიდაშოს ხედავ. თამუნა, ლაივი მაქვს, თუ შეგიძლია რომ გითხრა. მოგვიანებით ჩავწერ. თამუნა, ლაივი მაქვს, თუ შეგიძლია რომ შენი აზრი გითხრა, ახლა აქ რაც ხდება. კი, ნამდვილად ესე იყო, ხედავდი. კი, აი მაგალითად ბატონი ქართველი შველი, ცნობილი პროპაგანდისტი. ხმა არის მის კარგად მწერენ, იმიტომ რომ ძალიან ხმაურია ბოდიშს გიხდით. მე არ გონია რომ წქვენოდეთ, არ ვიცი. მე მაინც ვეცდები ახლა გარეთაც და განახოთ რა ხდება, უკვე ცრავად ბოდიში. იქ თქას ბოდიში. გავალ იქითაც გაჩვენებთ, სადაც არიან ადამიანების საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომელსაც უნდა სხდომაში მონაწილეობის მიღება. ზოგადად პარლამენტის საქმიანობის პრინციპი არის რა თქმა უნდა გამჭვირვალობა, ხო? ანუ აქ ჩვენ, რა ვიცი, ხალხს წარმოვადგენთ და ეს არ არის ვიღაცის კონკრეტულად მანდატი, არის ხალხის, ელემენტარულია. აქ ხდება დაახლოებით ეს. ანუ არიან არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, მედიის წარმომადგენლები, რომლებსაც პირდაპირ ეხებათ პრინციპში ეს კანონი და ისინი ითხოვენ გახლებში მონაწილეობის მიღებას. წერენ, რომ არის მის ხმა კარგად. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დღეს აი ახლა არის მცდელობა, რომ დაიწყოს განხილვა რუსული კანონებისა, ეგრეთ წოდებული ხალხის ძალის, ან უმრავლესობის. აი სახეები უნდა დაიმახსოვროთ ზოგადად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დარბაზი შეიცვალა, გადმოიტანეს ხდომა მცირე ზომის დარბაზში, სადაც მარტივი ადამიანების ფიზიკურად გაკავება და შემოშვება. ადამიანები ითხოვენ საჯაროდ მოხდეს, ესე ვთქვათ, მათი მონაწილეობით მოხდეს პროექტების ამ საკითხზე უფრო სწორად. ამ კომიტეტის ხდომა ჩატარდეს ღიად, თუმცა მაგალითად შემოუშვეს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგალითად ქართველიშვილი
იცით, მე მგონი, ვინც არის ეს ადამიანი, მაგრამ არ უშვებენ, მაგალითად დეპუტატებსაც უჭირთ, აი მე და სანდრო მაგალითად. დეპუტატებსაც ადგილი არ არის. შემი ლავი უფრო საინტერესო. აბა, აბა, ეჭვიანო სანდრო. Ну, на 2 часа წინ და დაწყებული იყო სხდომა, თუმცა. ქართული შვილი დიახ არის, თეთრწვერა კაცი. Propagandiste. Подожди. Ану, აქ პრობლემა არის ის, რომ ანუ შერჩევით უშვებენ ადამიანებს, უშვებენ მათ ვინც მათ აწყობთ, მოდით ესე ვთქვათ, მაგალითად კიდევ ერთხელ გაჩვენებთ კაცში ქართველი შვილს. მაგრამ არ უშვებენ მაგალითად იმ არასანთავრობო ორგანიზაციებს, რომლებსაც პირდაპირ ეხებათ ეს კანონ პროექტი რუსული. შეწყვიტეთ რუსული კანონის გარკვევა, შეწყვიტეთ. ცოტა გვიან ჩავთე ლაივი, კიდევ ერთხელ ვერ გავიმეორებ, ნამდვილად არ გაკადრებთ იმ სიტყვებს, რა სიტყვებითაც განსაკუთრებით აი ეს პლანკი გამოირჩეოდა ცოტა ხნის წინ. დამიდგინე რომ რუსული კანონია, იძახის მიშა ყაველაშვილი. Ну, რა ვიცი, რა გითხრათ, აბა. А, ზოგადად ამ საკითხზე მსჯელობის დაწყებაც კი არის ძალიან დიდი პრობლემა ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არ არის აღარ არის სადღეგრძელო. მე დიდი იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მაინც იქნებიან ადამიანები ქართულ ოცნებაში ახალგაზრდები, რომლებიც არ მოაწერენ ხელს და მხარს არ დაუჭერენ ქვეყნის ინტერესების, ეროვნული ინტერესების მიზანმიმართულ დაზიანებას, იმიტომ რომ ეს იქნება მათი ინდივიდუალური პერსონალური პასუხისმგებლობა. დამწუხარ მართლა რომ ამ ყველაფრის მოსმენა იწევთ და ყურება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ დეპუტატებისთვის ფაქტობრივად ადგილი არ გამოინახა, მაგრამ და არ უშვებენ დარბაში ადამიანებს, ვისაც პირდაპირ ეხებათ ეს მათ მიერ წარმოდგენილი რუსული კანონები, თუმცა მაგალითად ზის ოცნების პროპაგანდისტი ქართველი შვილი. ანუ აქ ჩაული კაცო გამოწევა. აი, ლავიტა გავალო. აი,
ხდება საქართველოს პარლამენტში ამ წუთებში. ვეცდები რომ ბოდიში სანდრო მიმეორე ფესა ეს არის უბრალოდ უნდა ყოფილიყო ერთობილის ხდომა თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის ნახევარი საათის წინ დაწყებულიყო დარბაზი არის მცირე ზომის და არ უშვებენ იმ ადამიანებს რომლებსაც პირდაპირ ეხებათ კანონი მაგრამ აქციის მაგალითად პროპაგანდისტი ქართველიშვილი ანუ კითხვაზე რა თქმა უნდა პასუხი რატომ ზის თქვათ პროპაგანდისტი აქ მაგრამ არ ზის თქვათ ის ადამიანები არ შედან რომლებიც მაგალითად მათ შორის ჩართულები იყვნენ 12 რეკომენდაციის ჩართულ იმას შესრულების პროცესში ესე თქვათ ამაზე რა თქმა უნდა პასუხი მე მგონი ყველასთვის გასაგებია თამ უნდა როგორ შემოაღწია აქ არ ვიცი შემთხვევით მოხდა მე მგონი ეს ხდება საქართველოს პარლამენტში. არ ვიცი, მე მწვენია. რომ ეს ხდება საქართველოს პარლამენტში ამ წუთებში. დიმიტრი ხუნდაძე. ყველა უნდა იცნობდეთ ამ სახეს. ის სასაცილო თოდი. არ არის სასაცილო მაგაშია პრობლემა. გამოიე 300-ი როგორ ახლა 40-ის მისავალი. ეხა სასაცილო და არ გვაქვს საქმე, მაგრამ სანდროც ლაივშია და ეჭვიანობს რომ რამდენი ნახვა გაქვს? 44. ხო, აი, ესეა. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. ნამდვილად არ არის სასაცილო ციამბულეში საქმე. ეს ხდება ამ წუთებში საქართველოს პარლამენტში. ან დამძიმე მე საყურებელია ეს ყველაფერი. ზოგადად საზოგადოებამ როიცოდეს ამ საკითხზე მსჯელობის დაწყებაც კი არის ძალიან სერიოზული პრობლემა ჩვენი ქვეყნის დასავლური მომავლისთვის. მაი ეს ხდება პარლამენტის იული შარტავას სახელობის დარბაზში ესეც სიმბოლური ალბათ ექსტები რო კარეთ ნახო რა ხდება კიდევ ერთხელ ავხსნი კიდევ ერთხელ გავიმეორებ ბოდიში შეიძლება ხმა არ ისმოდეს
ძალიან წუხვა რომ ამ ყველაფრის ყურება გიწევთ. ეს ხდება საქართველოს პარლამენტში ამ წუთებში. ეს არ ვიცი, ვინ ხალხი შემოვიდა ახლა. ერთიანად შემოვიდნენ, არ ვიცი ვინები არიან. Ვაიმე ბოდიში. Стилоп რო. Ვეცდები ახლა ყველანაირად ამ უნდა ბოდიში. აი მიატა აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი კიდევ უფრო დაიძაბა ვითარება პარლამენტის სხდომათა დარბაზში. არ ვიცი, ძალიან შეხლა შემოხლა არის ახლა. როგორც ჩანს, ცდილობენ, რომ ესე მიწოლით გაიყვანონ ეს ნაწილი ადამიანებისა. ეს ხდება ამ წუთებში საქართველოს პარლამენტში. ბატონი ყაველაშვილი კიდევ დიდ გულზეა. ისევ ბატონი ყაველაშვილი არის დიდ გულზე. აბა რა არის ეს თემი ვახსნათ. მოდი და დავიწყოთ რომ ვიცით რა არის ეს. ვიღა შევაუშვა ფერა. ვიმეორებ ეს ხდება ახლა სხდომათა არა ბოდიში ჟიული შარტავას სახელობის დარბაზში. ძამ ძიმე ძალიან წუხვა რომ ამ ყველაფრის ყურება უწევს ჩვენ საზოგადოებას. ამას არ იმსახურებს არც ეს ქვეყანა და არც ხალხი. Ну, акцеული მაგიდები, არ ვიცი. ძალიან ძიმე სანახავია. ერთი წამი. ვეცდები რომ ახლოს მივიდა. ძალიან ძიმე სანახავია ეს ყველაფერი, აი ეს ხდება. ვიმეორებ ჟიული შარტავას სახელობის დარბაზში. ვეცდები რომ გარეთაც. ვეცდები რომ უკეთესად განახოთ აქ რა ხდება. ამასობაში მე მგონი ჟურნალისტის კვალიფიკაციაც დავიმსახურე. ეს ყველაფერი ხდება ამ წუთებში საქართველოს პარლამენტის შენობაში ჟიული შარტავას სახელობის დარბაზში. ძალიან ძიმე სანახავია ეს ყველაფერი. ძალიან ძიმე სანახავია ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნუ ბატონი ქართველიშვილი რა თქმა უნდა კვაყოფილი ზის.
აქ ხდომათა დარბაზში არ შემოუშვეს ადამიანები, რომლებსაც პირდაპირ ეხებათ ეს სულიერები რუსული კანონის, მაგრამ გავიდეს, მანდატური გავიდეს, იმიტომ რომ მეკნეთი დავდეს. გადი ხა. უკვე ძრავა. ბავა მე არ გამოვა. გადი მანდატური გავიდეს, მე არ გამოვა. ეს ყველაფერი ხდება დიახ, ჟიული შარტავას სახელობის სხდომათა დარბაზში. ძალიან წუხვარ ამ ყველაფრის ყურება უწევს ხალხს. აი ამად უღირს როგორც ჩანს ხელისუფლებას ჩვენი ქვეყნის მართლა ისტორიული არჩევანის მიზანმიმართული დაზიანება. არავის ეგონოს რომ არის მის უმრავლესობას და ბიძინა ივანიშვილს რას უკეთებენ ამით სახელმწიფოს და რას უკეთებენ ჩვენი ქვეყნის კიდევ ერთხელ ვამბობ თავისუფალ მომავალს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს ყველაფერი ამ წუთებში ხდება საქართველოს პარლამენტში. ხუთის ნახევარზე, უფრო სწორად 4-ის ნახევარზე უნდა დაწყებულიყო ერთობლივი სხდომა თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის. რუსული კანონების განხილვა იყო მიზანი ხელისუფლების მხრიდან. დარბაზი ბოლო წუთებში შეიცვალა და უნდა მომხდარიყო განხილვა შედარებით დიდ დარბაზში, ამინც პარლამენტის შენობას იცნობს, რესპუბლიკის დარბაზში იყო დაგეგმილი, თუმცა მერე შეცვალეს და ჟიული შარტავას სახელობის მცირე ზომის დარბაზში გადმოვიდა. ალბათ ესეც სიმბოლურია, რომ ყველაფერი ხდება ჟიული შარტავას სახელობის დარბაზში. მე არ ვიცი რა დუღირთას ყველაფერი. ეს არ არის მორიგი რაღაცა შიდა პოლიტიკური საკითხი. თითოეული ადამიანი, რომელიც ინდივიდუალურად ხარს დაუჭერენ ამ რუსულ ისე უმრავლესობა არის, როგორც ხედავთ დიდგულზე. საქართველოს პარლამენტის წევრი. საქართველოს პარლამენტის წევრი საუბრობს ესე. ძალიან ძიმე სანახავია ეს ყველაფერი. თითი დამალე, თითი შეუზრდელო შე. გაუზრდელო შე. ვის რა უნდა აკეთოს? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს ყველაფერი ხდება საქართველოს პარლამენტში ამ წუთებში ჟიული შარტავას სახელობის დარბაზში, სადაც უნდა დაწყებულიყო დაახლოებით 40 წუთის წინ ერთობლივი კომიტეტების სხდომა თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის. თუმცა ადამიანები, რომლებსაც პირდაპირ ეხებათ ეს რუსული კანონები, არ შემოუშვეს დარბაზში, მაგრამ შემოუშვეს მათი პროპაგანდისტი ქართველი შველი. უკაცრავად, თქვენ რა ნიშნით ხართ აქ? შეგიძლიათ მითხრათ? უკაცრავად, რა ნიშნით შემოგიშვეს თქვენ აქ?
სხვები არ შემოუშვეს და თქვენ რატომ ხართ აქ ხო რა ნიშნით? А, თქვენი ავტორობით არის ეს კანონპროექტი? Ანუ თქვენ ხართ ავტორი რუსული კანონის? რუსული კანონის ავტორი ხართ? А, აწაგი კითხავთ რუსული კანონი? Და თქვენ ვერ ხედავთ იმის პრობლემას, რომ ეს პირდაპირ საფრთხეს უქმნის ქვეყნის ევროპულ მომავალს? Ანუ თქვენ მოგწონთ რუსული კანონი? Რა არის თქვენი მიზანი? მიზანი თქვენი რა არის? რა? Ара, აი ამ კანონის მიზანი თქვენი გადმოსახედიდან რა არის? თქვენი მიზანი, რომ ამბობთ, რომ ხართ თანაავტორი ამ რუსული კანონის, რა იყო თქვენი მიზანი? Ара, ლაიფში მე პარლამენტის წევრი ვარ და საზოგადოებას მაღალი ინტერესი აქვს აქ განვითარებული მოვლენების მიმართ. Თუ შეგიძლიათ, რომ ახლა უთხრათ, რა არის თქვენი როგორც თანაავტორის მიზანი, რა არის ამ კანონის? Არ გაქვთ პასუხი? Არ გაქვთ ანუ პასუხი? რა არის თქვენი პასუხი? ანუ ახლა ადამიანები რომ გიყურებენ, არ არის ეს თქვენ საინტერესო? არ კადრულობთ ანუ? კარგი აზრი არ აქვს. გაიგეთ, ბატონა ქართველიშვილმა დაადასტურა, რომ ერთ-ერთი თანაავტორი ყოფილა ამ რუსული კანონის. და თურმე მისი აუდიტორია ბევრად ფართო ყოფილა ვიდრე საქართველოს პარლამენტის, როგორც ჩანს, ესეთი წარმოდგენა აქვს მას საკუთარ თავზე. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის პარლამენტის შენობა. 50 წუთის წინ დაახლოებით უნდა დაწყებულიყო თავდაცვის თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის ერთობლივი სხდომა. მიზანი იყო რუსული კანონპროექტების განხილვა. ადამიანები, რომლებსაც პირდაპირ ეხებათ ეს კანონპროექტი, არ შემოუშვეს, მაგრამ შემოუშვეს ბატონი ქართველიშვილი, რომელმაც დაადასტურა, რომ ერთ-ერთი თანაავტორი ყოფილა ამ კანონის. და როდესაც კითხვები დაუსვი, მან მითხრა, რომ მას უფრო მეტი აუდიტორია ყავს პოზიტივიზე და ამიტომ არ თვლის საჭიროთ, რომ პარლამენტის წევრს ამ შემთხვევაში საზოგადოების, ესე ვთქვათ, ხალხის წარმოადგენელს, უფრო სწორად, გოდით ასე ვთქვათ, პარლამენტის წევრი, ანუ ჩემი მანდატი ნიშნავს, რომ წარმოადგენ თითოეული ჩვენგანი წესით უნდა წარმოადგენდეთ ჩვენს მოქალაქეებს, არ თვლის თავს საჭიროთ საკუთარ მოქალაქეებს ეს აუხსნას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგალითად პროპაგანდისტმა ქართველიშვილმა დამიდასტურა, რომ თანაავტორი ყოფილა ამ რუსული კანონის და კმაყოფილი ზის აგერ. მაშინ მე იქეთ გადავალ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ რომ ვიცი, რომ ადამიანები პერიოდულად გვერდდებიან, როგორც ჩანს ინტერესი არის მაღალი. დაახლოებით 1 საათის წინ უნდა დაწყებულიყო სხდომა. არ მგონია მიშა მაინც და მაინც სასიხარულოდ გქონდეთ საქმე. კი, არ მგონია მაინც და მაინც ამაყოთ გქონდეს საქმე. ეს არის საჯარო სივრცე, პარლამენტის წევრი ხარ, პარლამენტის წევრი ვარ, მიშა, პარლამენტის წევრი ხარ და საზოგადოების წინაშე ხარ ანგარიშვალდებული. საზოგადოების წინაშე და ადამიანები გვიყურებენ. ჩვენ წარმოვადგენთ აქ საზოგადოებას. ჩვენი ურთიერთობა რომელი? რომელი? რომელი ურთიერთობა, მიშა? არ ჩაგეჭერი, ეს არის საჯარო სივრცე, მიშა. ადამიანებს აქ არ უშვებთ თქვენ. არ უშვებთ თქვენ აქ ადამიანებს, სამაგიეროდ შემოუშვით ქართველიშვილი, რომელმაც ხვათა შორის წეღან დამიდასტურა, რომ თანაავტორი ყოფილა თქვენი რუსული კანონპროექტის. ხვათა შორის ტელევიზიებითაც გადაიცემა ეს ლაივი.
კარგი, მიშა. არ გაქვს მაინც და მაინც ასაცილოდ არ გაქვს საქმე. აი ეს არის სახე იმ ყველაფრის, რასაც აკეთებს დღეს ხელისუფლება. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მეც ვთვლი რომ თითოეული აი ამ ადამიანის, ვინც მზად არის რომ ხარი დაუჭიროს ამ კანონს, ინდივიდუალური პასუხისმგებლობა იქნება თითოეული ადამიანის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს ხდება დღეს საქართველოს პარლამენტში. ხდება დახმარება. დაახლოებით 1 საათის წინ უნდა დაწყებულიყო. ეკა ლაივში ვართ. თუ შეგიძლია რომ ძალიან მოკლედ. დაახლოებით 1 საათის წინ უნდა დაწყებულიყო სხდომა თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის, თუმცა იცით რა ვითარებაც არის ახლა და იყო რამდენიმე წუთის წინ და შესაბამისად ხელისუფლება გეგმავს რომ დაიწყოს მსჯელობა კანონებზე, რუსულ კანონებზე, რომელიც პირდაპირ აზიანებს მიზანმიმართულად საფრთხეს უქმნის ჩვენი ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ მომავალს. არა, იდეაში შეიძლება იქით მიმიშვირო გადავიღო. ადამიანები, ვისაც ეხება ეს კანონი აქ არ შემოუშვეს, ამიტომ დღეს სხვათა შორის ჩვენმა გუნდმა დაინიცირა თეონ აქუბართიასთან ერთად კანონი ოკუპანტი ქვეყნის, რუსეთის ფედერაციის გავლენებისგან დაცვის შესახებ. რომელიც ეს არის ერთადერთი კანონი, თუ კი ვინმეს გავლენის აგენტებს უნდა ვეძებდეთ და საფრთხეს ვეძებდეთ, ეს არის ვინმესგან საფრთხეს უნდა ვეძებდეთ, ეს არის ბუნებრივია რუსეთის ფედერაცია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენმა გუნდმა, პარტია საქართველოსთვის, გახარიას გუნდმა დღეს პარლამენტში დაინიცირა კანონის პროექტი, რომელიც ეხება ოკუპანტი ქვეყნის, რუსეთის ფედერაციის გავლენებისგან დაცვის შესახებ კანონის პროექტი, რომელიც გულისხმობს, რომ დასჯადი უნდა გახდეს ნებისმიერი იმპერიის ქმედება, რომელიც მიზნად ისახავს რუსეთის ფედერაციის ოკუპანტი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე გავლენა მოახდინოს საქართველოს საგარეო პოლიტიკაზე, საგარეო კურსზე და ჩაერიოს შიდა პოლიტიკაში. ვიმეორებ, ჩვენმა გუნდმა დაინიცირა პროექტი ოკუპანტი ქვეყნის, რუსეთის ფედერაციის გავლენებისგან დაცვის შესახებ.
ჯერჯერობით აი ეს ვითარება არის დარბაში. როდესაც უმრავლესობის ერთ-ერთ წარმომადგენელს კითხეს, ეკასეფაშვილი იყო აქ, არ ვიცი ვერ ხედავ, როდესაც მას კითხეს და უჭერდა თუ არა მხარს ოკუპანტი ქვეყნის რუსეთის ფედერაციის გავლენების განდაცვის კანონს, მან თქვა რომ ეს იყო თურმე ვიწრო კანონ პროექტი, რომ თურმე რუსეთზე აპელირება, როგორც ოკუპატ ქვეყანაზე, როგორც ჩანს მისთვის რაღაცა მხოლოდ გეოგრაფიულ საზღვრებს ნიშნავს. ჯერჯერობით აი ეს ხდება დარბაში. აქ იმყოფება, როგორც გითხარით, ქართველი შვილი, რომელმაც ცოტა ხნის წინ დამიდასტურა, რომ ერთ-ერთი თანაავტორი არის აი ამ რუსული კანონ პროექტის და რომ ჩემ შეკითხვას პასუხს არ გასცემს, იმიტომ რომ მას უფრო დიდი აუდიტორია ყავს პოზიტივიზე. უცხოეთში გადაცემ პირდაპირ. ვაიბი არის. ან გონია მაინც და მაინც ახუმარო თქონდეთ საქმე. აი მე ვთხოვ ჩემს კოლეგებს რომ კომენტარი გააკეთონ. ბოდი შეაჩი. თამ უნდა შედარებით ნაკლებად ხმაურია კომენტარი მინდა გთხოვო. ბევრი ადამიანი გუყურებს თუ შეგიძლია ლაივში ვართ რომ კომენტარი გააკეთო დღეს აქ რა ხდება. და როგორ მოხდი შენ ამ გაუგებრობაში, იმიტომ რომ აშკარად არ უშვებდი შენს კოლეგებს. საქართველოს პარლამენტში გაერთიანებული კომიტეტების ხდომაზე არ შემოუშვეს ის ორგანიზაციები, რომლის აქტივობა. მაგრამ შემოუშვეს მაგალითად. მაგალითად შემოუშვეს ხალხის ქართული ოცნების მხარდამჭერები. პროპაგანდისტები. სხვათა შორის წეღან აი ბატონი როზის ბატონი ქართველიშვილი დამიდასტურა, რომ ყოფილა თანაავტორი რუსული კანონ პროექტის, ეს არ ვიცოდი აქამდე. მადლობა თამინა. ის კომიტეტის ხდომაზე საზოგადოებრივი მედია შემოუშვეს, ესეც ძალიან სიმწვავე. ანუ ეს კანონპროექტი მე მე ხება და მე არ მაძლევ შემოსე. მადლობა. შემთხვევით ძალიან დიდი გამოწვევის შემდეგ სულაც შემოვიდა. მადლობა თამინა, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, დღეს ჩვენმა გუნდმა პარტია საქართველოსთვის კახარიას გუნდმა დაინიცირა კანონის პროექტი. თუ კი ვინმეს გავლენებს, უნდა ვებრძოდეთ ჩვენ ამ ქვეყანაში. დღეს ეს არის ოკუპანტი ქვეყანა რუსეთი. სწორედ ამას ისახავს მიზნად ჩვენი კანონის პროექტი. თუმცა ხედავთ უმრავლესობა რის ფონზე აპირებს მიზანმიმართულად დააზიანოს ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური მომავალი. აი ეს ხდება დღეს პარლამენტის დარბაში, ძალიან წუხვა რომ ამ ყველაფერს უყურებს ჩვენი საზოგადოება, ეს ქვეყანა და ეს ხალხი ბევრად უკეთეს პარლამენტს იმსახურებს, ვიდრე ჩვენ ვართ სამწუხაროდ.
აქ ვიღაც ადამიანი კომენტარს მიწერს. უправებ, არ ვიცი რას ნიშნავს, ნაცეს რაღაცას უправებო, ამ ადამიანს მინდა ვუთხრა. თქვენ შეიძლება წარსულზე გქონდეთ თავარი ორიენტირი 15 წლის წინა და წარსულზე, მაგრამ საუბარი არის თქვენი შვილების მომავალზე. იცხოვრებენ თქვენი შვილები წარსულში, საბჭოთა წარსულში თუ იცხოვრებენ თავისუფალ ქვეყანაში. აი ეს წდება ბატონ სერგო შაშიაშვილს მინდა ვუთხრა. აი ეს წდება ბატონო სერგო. თქვენი შვილები იცხოვრებენ თავისუფალ ქვეყანაში, თუ იცხოვრებენ წარსულში, რუსეთში. მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ეს არის შემთხვევა, როდესაც თითეული აი ამ ადამიანის, აი თითეულის სახე. პასუხისგებლობა იქნება ინდივიდუალური, თუ კი ისინი მხარს დაუჭერენ ამ რუსულ კანონებს. ეს პასუხისგებლობა იქნება ინდივიდუალური და ვერ ამოეფარებიან ვერც არაფორმალურ მართველს, ვერც რაღაცა პარტიას. ეს იქნება ინდივიდუალური პასუხისგებლობები, მიზანმიმართული დაზიანება ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების და თავისუფალი მომავლის. გავიმეორებ, ეს არის ლაივი პირდაპირ, ისე ვთქვათ, კადრები პარლამენტის შენობიდან, ჟიული შარტავას სხდომათა დარბაზიდან. ძალიან ბევრი მწერთ და ფიზიკურად ვერ გპასუხოთ, ბოდიშს გიხდით. ეს არის პირდაპირი კადრები. 1 საათის წინ, უფრო მეტი, 1 საათის წინ დაწყებულიყო თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის ხდომა, რომელზეც მიზანი იყო, რომ განხილულიყო რუსული პროექტები აგენტურის შესახებ. და სპეციალურად ისეთ დარბაზში იქნა გადმოტანილი სხდომა, სადაც ფიზიკურადაც რთულია, ასე ვთქვათ, შემოსვლა, თუმცა შემოუშვეს მაგალითად პროპაგანდისტი ქართველიშვილი, რომელიც დამიდასტურა ცოტა ხნის წინ, რომ ის ყოფილა ამ რუსული პროექტის ერთ-ერთი თანაავტორი, მაგრამ როდესაც კითხვები დაუსვი, მან მითხრა, რომ ბეროდ უფრო დიდი აუდიტორია ყავს პოზიტივიზე. შესაბამისად არ პასუხობს კითხვებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აქვს. თეო ლაივში ვარ, თუ შეგიძლია რომ კომენტარი გითხრა, და ასევე რომ საზოგადოებას აუხსნათ კანონპროექტი, რომელიც ჩვენ და შენ ამ შემთხვევაში დღეს დავაინიცირეთ. აგენტებად აცხადებს ნასორეთ და
არც მედიის წარმომადგენლები და არც არასამთავრობო ორგანიზაციები. მაგრამ შემოუშვეს მაგალითად. მაგრამ შემოუშვეს ხალხის ძალის წარმომადგენლები. ფათეშორის ბატონმა ქართველიშვილმა წეღან დამიდასტურა თეონა გეტყვი, რომ ერთ-ერთი თანაავტორი მეც ვარ ამ პროექტისო და კეი ნამდვილად მძიმე სანახავია. სანახავი იყო რაც აქ ხდებოდა. სამწუხაროდ რაღაცნაირად. კაპიტანანა შეიძლება კითხვა დაგისვა ჟურნალისტები არ შემოუშვეს, ამიტომ ვითავსებ მათ ფუნქციას. ჩვენმა გუნდმა დღეს დავაინიცირეთ კანო პროექტი ოკუპანტი ქვეყნის რუსეთის ფედერაციის გავლენის აგენტებისგან დაცვის შესახებ. თქვენი აზრით დღეს ვინ არის საფრთხე ჩვენი ქვეყნის? დღეს ამ ქვეყნის საფრთხე ვინ არის? კონკრეტულ ქვეყანაზე გეკითხებით, საფრთხე ქვეყანა რომელია? ანუ რუსეთი არის საფრთხე. შესაბამისად კანონ პროექტი, რომელიც ეხება რუსეთის გავლენებისგან ქვეყნის დაცვას. ქალბატონო ნანა, აქ ჯერ კითხავთ, აქ რა სტატუსით ბრძანდებით თქვენ, იმიტომ რომ მაგალითად არასამთავრობო სექტორი არ შემოუშვეს, ვისაც ეხება ეს პროექტი. თქვენ რა ნიშნით ხართ აქ, თუ შეგიძლიათ რომ ითხრათ? არა, საშვისხვებსაც ჰქონდათ, მაგრამ ვინ დაუშვა თქვენთვის საშვით, თუ შეგიძლიათ? სამწუხარო ჟურნალისტები აქ არ არიან და მიწევს საზოგადოებას. არა, საზოგადოებას აინტერესებს, საზოგადოებას აინტერესებს თქვენ რა ნიშნით შემოგიშვეს აქ? პარლამენტის წევრი ვარ, ქალბატონო ნანა. ანუ არ არის პრობლემა, ჯვარი წერია. ქალბატონო ნანა, თქვენ რა ნიშნით ხართ აქ, რომ თუ შეგიძლიათ რომ საზოგადოებას უთხრათ? კარგით, ქალბატონი ნანა. როგორი პარტიის? კარგით. თურმე ბანდიტების პარტია ყოფილვართ ამჯერად. ესე იგი, როგორც ნახეთ, მაგალითად ქალბატონი ნანა კაკაბაძე აქ არის, ქართველიშვილი აქ არის, მაგრამ არ არიან ის ორგანიზაციები, რომლებსაც ეხებათ ეს კანონი. ძალიან ბევრი კომენტარებია და ფიზიკურად ვერ ვახერხებ რომ თვალი მივადევნო. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უნდა დაწყებულიყო უფასოდ, უნდა ჩატარებულიყო ერთობლივი სხდომა კომიტეტების, თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის, რომელზეც ხელისუფლებას განზრახული ჰქონდა დაეწყო მსჯელობა საქართველოს ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო კანონებზე, აგენტებზე, არ ვიცი რა დაარქვეს ბოლოს, როგორ ჩამოყალიბდნენ. თუმცა სხდომა ამ ეტაპამდე არ არის დაწყებული. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამ კანონის მთელი პრობლემა, ოცნების უმრავლესობის კანონ პროექტების მთელი პრობლემა არის, რომ ის პირდაპირ საფრთხეს უქმნის ჩვენი ქვეყნის თავისუფალ ევროპულ მომავალს. შესაბამისად, თითოეული ადამიანი, ვინც აპირებს, რომ ხარი დაუჭიროს ამ კანონს, საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის დამაზიანებელ კანონს, აუცილებლად სამწუხაროდ გაიზიარებენ პასუხისგებლობას ინდივიდუალურად და ვერ ამოეფარებიან მხოლოდ არაფორმალურ მართვას. მედი წარმომადგენლები აქ არ არიან, რაღაცა ისე მოხდა, რომ ცდილობ, რომ მედიასაც დავეხმარო. წეღან ქართველიშვილმა დამიდასტურა, რომ არის თურმე ამ ერთ-ერთი ავტორი ბაროსი ამაყით განაცხადა ამ რუსული პროექტის.
Mișa Qavalashvili chulis rom sasatsilo dak sakme. Ძალიან წუხარ. ძალიან წუხარ ამ ყველაფრის ყურება უწევს ქართულ ხალხს. ხო, ნუ მე არც გავიმეორებ, ზოგადად აქ როგორ მიმართავენ დეპუტატები ერთმანეთს. ვიმეორებ ქართული ოცნება ხელისუფლება ცდილობს დაიწყოს მსჯელობა პროექტებზე რომელიც პირდაპირ აზიანებს ჩვენი ქვეყნის თავისუფალ მომავალს თითეული დეპუტატი რომელიც მხარს დაუჭერს სამწუხაროდ ძალიან წუხარი იმიტომ რომ ამ ადამიანებში არიან ადამიანები რომლებსაც წლებია ვიცნობ გაიძაბა აქ სიტუაცია Ori giraunti. Nu ar samarțcuineva. Trebuie. Samarțcuineva. Megihtit bodis ro am qualapris. Ureba gițevt parlamentidan. Nu ar vici samarțcuineva es qualaper. Ai am polopis ponze. Vimti dare obs. Nu, profesor, adverti da, e tot principiul și scutoma. Și Mișa, n-am dulat samarți cu minua, ce-am izolit colegam țers. Am indat, n-am dulat samarți cu minua, e zvala pe. Zan, zuhvaru. Ეს ხდება ამ წუთებში საქართველოს პარლამენტში, სადაც ერთი საათის წინ, საათნახევრის დაახლოებით წინ დაწყებულიყო ერთობლივი სხდომა თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის, სადაც ხელისუფლება აპირებდა, რომ დაეწყო მსჯელობა კანონებზე, რომელიც მიზანმიმართულად აზიანებს ქვეყნის თავისუფალ მომავალს. Აი ეს ხდება ახლა დარბაში. ჟიული შარტავას სახელობის დარბაში ხდება ეს ყველაფერი. ალბათ მართლა სიმბოლურია. Ხილად. Მოდი. Მოდი, ხელი მომ. მე არ ვიცი ჩემს ყოფილ თანაპარტიელებს. იმ ადამიანებს, ვისაც ნამდვილად სულ ერთი არ არის ჩემი აზრით ამ ქვეყნის მომავალი, მე არ ვიცი რა დუნერთა ეს ყველაფერი. არ ვიცი. ხილად გამოდიაკ. Მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაუნდი მეორე იყო, აი რაღაცა ფიზიკური შეხლა შემოხლის, ძალიან წუხარო.
ამ ყველაფრის ყურება უწევს ჩვენ საზოგადოებას, ჩვენი ხალხი და ეს ქვეყანა ნამდვილად იმსახურებს ბევრად უკეთეს, ვიდრე აი ეს ხდება დღეს პარლამენტში. საათი და 15 წუთის წინ უნდა დაწყებულიყო ხდომა კომიტეტების, სადაც ოცნებას სურდა, რომ დაიწყო მსჯელობა კანონპროექტებზე, ამ ბატონების დაინიცირებულზე, მაგრამ ჯერჯერობით ხდომა ვერ დაიწყო. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენმა გუნდმა, პარტიამ საქართველოსთვის, გახარიას გუნდმა, დღეს პარლამენტში დავაინიცირეთ კანონის პროექტი თეო ნაკუბარდიასთან ერთად, რომელიც უკავშირდება ოკუპანტი ქვეყნის, რუსეთის ფედერაციის გავლენებისგან დაცვის შესახებ კანონს. მიშა, ერთი კითხვა შეიძლება, ხალხი გვიყურებს. ჩვენ დღეს დავაინიცირეთ კანონის პროექტი ოკუპანტი ქვეყნის, რუსეთის ფედერაციის. რაც უფრო ბევრს ისაუბრებთ, მე მგონი ბატონო, დიტო არ გაქვთ დღეს ეგრე საქმე. მიშა, დაუჭერ თუ არა მხარს კანონს, რომელიც უკავშირდება ოკუპანტი ქვეყნის, რუსეთის ფედერაციის გავლენებისგან დაცვას. ეს არის ერთადერთი კანონი, რომელიც შეიძლება დღეს ამ პარლამენტმა განიხილოს, და არა ის, რომლის მონაწილეობითაც, შენი მონაწილეობით, მიშა, ცდილობენ ამ ქვეყნის თავისუფალ მომავალს შეუქმნას საფრთხე. მიშა, არ არის სასაცილო საქმე, არ არის სასაცილო. ჩდები. აი ეს ხდება. ეკა, ამ ქვეყნის მტერი შეგიძლია მითხრა ვინ არის? სახელმწიფოს კითხულობ. ერთი კითხვა მაქვს ჩვენ. დიალოგი და ამერიკული კანონის და ხალხის წერს კომენტარებს, შეგიძლია უპასუხო? კი ბატონო, არ ვიცი, თქვენ წამიკითხეთ, მე ვერ ვხედავ ასე. არა, ადამიანები ეკა კითხულობენ ძალიან მარტივ რაღაცას. რატომ არის აუცილებლობა იმისი, რომ პროექტი, რომელიც პირდაპირ აზიანებს ქვეყნის თავისუფალ მომავალს, რატომ არის აუცილებელი დღეს ამ კონტექსში ამ კანონების მიღება? არა, ამ საკითხებს ეკა, ამ საკითხებს ამ მსჯელობის დაწყება, რომ არის დამაზიანებელი, გვითხრა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ევროკავშირმა, ეს არ არის საკმარისი. მაშინ ამიხსენი, რატომ არის აუცილებელი მსჯელობა დავიწყოთ კანონზე, რომელიც არის ეკა დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისთვის. გისმენ ეკა. აზრი არ აქვს უბრალოდ ამ ადამიანთან ლაპარაკ სამწუხაროდ. უბრალოდ აზრი არ აქვს, ინდივიდუალურად ცადე რამდენიმე ადამიანთან ეს რაღაც კამერების და ასე შემდეგ გარეშე, მაგრამ უბრალოდ სამწუხაროდ, როგორც ჩანს, მათ უკვე არჩევანი გააკეთეს. ოდიში გაველი დეპუტატი რო კითხვას სვამს, რატომ მიწერ ხო სხდომიდან, დარბაზიდან უფრო სწორად. მომან უკაცრავად ოდიში. ოდი რა ეს ლოშა შენ და დეკინად მე ვერავს ხალები ლუინას. ანუ ადამიანები, რომლებსაც ეხებათ ეს კანონი, არ შემოუშვეს. ამიტომ ცდილობენ როგორც შეუძლიათ გამოხატონ საკუთარი აზრი სამართლებრივ ჩარჩოში, რა თქმა უნდა. ხო, ნუ ძალიან სამართლიანია ეს ყველაფერი, რაც აქ ხდება. მორიგი, შეხლა შემოხლა.
მე რამდენი რაუნდი არ ვიცი, სამარცხინოა ეს ყველაფერი, რაც ხდება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. Ну, იქით წავიდა ჩხუბი აზრი არ აქვს ახლა ეს რაღაც. კანონი, რომელიც პირდაპირ აზიანებს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. ვეცდები რომ ფუტში, ვეცდები რომ დარბაზი, სადაც უნდა განხილულიყო კანონი, სპეციალურად შეიცვალა. თუმცა გაურკვეველი ადამიანები შემოუშვეს დარბაზში. ძალიან რაღაცა თავს უხერხულად მევგრძნობ, რაღაცა ვალდებულად გრძნობ თავს, რომ ბოდიში მოუხატო ხალხს ამ ყველაფრისთვის. სულ ტყუილად ეკითხები, საკუთარი აზრი არ გააჩნიათ ერთ-ერთი გონიერი ადამიანი წერს კომენტარად. Ну, ფაქტი არის ესეთი კი. А, агар гушвен тура хтеба. Так хтеба. А, я как сасацило цакме, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თითქმის 10:30-ის წინ უნდა დაწყებულიყო. დაახლოებით 10:30-ის წინ და დაწყებულიყო განხილვა იმ პროექტების, რომლის წინააღმდეგაც არ ვიცი, ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ ამ ქვეყნის მეგობრები არ დარჩა სუბიექტი, რომელიც ა უკვე როგორც ჩანს დეპუტატებსაც აღარ გვიშვებენ დარბაზში. დეპუტატებს არ უშვებენ როგორც ჩანს, თუმცა გაურკვეველი ადამიანების ხედანი. ანუ აღარ გუშვებენ დეპუტატებს? არა, თან ქალების ეშინია, კაცები მოგაახდეს, ახან ქალი დეპუტატების ეშინია. არ დავს გენაცვლი მაგისა. Ну, როგორც ჩანს დეპუტატებსაც აღარ უშვებენ. არა, ვინ პარლამენტი არა გასაგები არ არის. არ არის ფუტბოლი. სამუთი გვაჭვენ რა. როგორ ჩანს? ვაიმე, ფრთხილად ხათუნა დაანებე, ხათუნა. დაანებე თავი, ხათუნა გამოდი. როგორ ჩანს, ჩვენს აღარ გვიშვებენ, ხო? აი, დეპუტატებსაც? არა, არა, დეპუტატებსაც აღარ უშვება კონკრეტულ დონეზე. ну, როგორც ჩანს, არ ვიცი, დეპუტატებსაც როგორც ხედავ, არ გუშვებენ დარბაზში. უკაცრავად, ანუ დეპუტატებსაც აღარ უშვებთ დარბაზში? არა, არა, ხან ხან
Ara, nu e ხო ამათ დავალება მიიღეს ამ ადამიანებს გადაწყვეტილება რა თქმა უნდა არ არის. აი, გუთში კაცო. ჩვენც აღარ გუშებენ. მინდა მედიის წარმო, რაღაცა უცნაური კომუნიკაცია გვაქვს ახლა. პარლამენტის წევრებს და მედიას. Pekka, შეგიძლია კომენტარი გააკეთო. Არ გიშვებენ ესე? იქიდანაც ვერ შევალთ უკნიდან. აქედან თაგუ შევენ? კი, აქედან. აჰა, უკნიდან. უიცამი, შენ იცი რა გიყვარს? კარგი, დამშვიდდი. კარგი, აი რა. აი, აკადემია, აი, ვიყავი აკადემიური, როცა. რა აკადემია? ხელში ცოტა ძნელია. დაიწყო როგორც ჩანს. Депутатებს არ უშვებენ, მაგრამ უცნაური ადამიანების ხედან აქ. ძალიან სამართლმინოდ მიმდინარეობს პროცესი საქართველოს პარლამენტში, ძალიან წუხვარ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. დაახლოებით საათი ნახევრის წინ უნდა დაწყებული იყოს ხდომა ერთობლივი საკომიტეტო თავდაცვის და საგარეო კომიტეტის, სადაც მიზანი აქვს ხელისუფლებას, რომ განიხილოს კანონპროექტი, რომელიც პირდაპირ ზიანს აყენებს ჩვენი ქვეყნის თავისუფალ მომავალს. დარბაზში არ შემოუშვეს ეს ადამიანები, ვისაც პირდაპირ ეხებათ ეს კანონი, მაგრამ რაღაცა უცნაური შერჩევის პრინციპით შემოუშვეს სხვები. მაგალითად ბატონი ქართველიშვილი, რომელმაც ცოტა ხნის წინ დამიდასტურა, რომ არის თან ავტორი ყოფილა ამ რუსული არსის მქონე კანონის. მე საზოგადოებას გავახსენებ, რომ დღეს ჩვენმა გუნდმა, პარტიამ საქართველოსთვის გახარიას გუნდმა და თეონ აქუბარტიამ დავაინიცირეთ ალტერნატიული კანონპროექტი, რომელიც უკავშირდება ოკუპანტი ქვეყნის რუსეთის ფედერაციის გავლენებისგან დაცვას ამ ქვეყნის, იმიტომ რომ თუ კი ვინმეს კანონ დასაცავია ეს ქვეყანა და ვინმეს აი გიორგი ბურჯანაძე დავინახე. გიორგი, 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 ლაივში ვართ და თუ შეგიძლია რომ კომენტარი გააკეთო აქ რაც ხდება. რაღაცა წინააღმდეგობა, მაგრამ დაცვის უფროსი მოაწყო მაგალი კაცი შემოვარდა და არის უცხო ხალხი შემოიყვანა და ის საშინელის დასანახია. კი, ნამდვილად მძიმე სანახავია, ზოგადად რაც ხდება. კი, ძალიან მძიმე სანახავია, მე არ ვიცი ეს კიდევ როგორ ჩანს თქვა ტელევიზორში, მაგრამ ძალიან მძიმეა. Thank you.
სამწუხაროდ მეც ტექნიკური საშუალებები და გამომდინარე მობილურით ვცდილობ რომ საზოგადოებათ საქმის კურსში ჩავაყენო მობილურით და შეიძლება გამეთიშოს წინას არ გიხდეთ ბოდიში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის ერთობლივის ხდომა უნდა დაწყებულიყო დაახლოებით საათ ნახევრის წინ საქართველოს პარლამენტში. აქ იყო ფიზიკური დაპირისპირება, სიტყვიერი, მე მგონი ყველა იცით უკვე, ადამიანები, რომლებსაც ეხებათ ეს კანონი, არ შემოუშვეს, შემოუშვეს არც გაურკვეველი ადამიანები. და მე თითოეული ადამიანს, რომელიც შეიძლება ეხლა ვიღაცის სასარგებლოდ რაღაცა კომენტარებს, არა თავის აზრს გამოხატავდეს, არამედ რაღაცა კომენტარებს წერდეს, ეს არ არის მორიგიში და პოლიტიკური საკითხი, მეგობრებო, თქვენი შვილების მომავალს ეხება. თქვენი შვილიშვილების მომავალს ეხება. როგორ ქვეყანაში უნდა იცხოვროს თქვენმა შვილებმა, თავისუფალ ქვეყანაში, თავისუფალ სამყაროში, თუ წარსულში, რუსეთში. ასე რომ თითოეულ ადამიანს, რომელიც რაღაცა დავალებების გამო რაღაცა კომენტარებს გააკეთეს, ჯერ დაფიქრდით საკუთარი შვილების წინაშე. და დაფიქრდით ერთი წამით, როგორი გინდათ, რომ იყოს თქვენი შვილების მომავალი. მე სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ მობილური ფიზიკურად ჯდება უკვე. იმედია, რომ მოვახერხე, რომ ასე მაინც დაახლოებით მაინც გცოდნოდათ რა ხდება დღეს აქ.